Just a little bit caught in the middle. Life is. ვცხოვრობ ქუთაისში მამასთან ერთად. დედა 3 წლის წინ დამეღუპა სამწუხაროდ და მე და მამა ვცდილობთ, რომ ერთად ვაკეთოთ ყველაფერი და დავეხმაროთ ერთმანეთს. მოდი ჩაი დავლიოთ რა ამა. კაი, გავამზადებ ეხლა. გადავწყვიტე, რომ მამას დავდგომოდი გვერდით. დავიწყე საბავშვო ბაღში მუშაობა. აი, არ გაცდი! მოიცა! Okay, then let's start. A A A B B bear C C cat D D dog. ეხლა მითხრას ვინ უყურა X Factor-ს? მე პირველი უყურე. პირველი უყურე? მინდა რომ ოთხი სკამიდან ერთ-ერთი დავიკავო და ჩემი სიმღერით მამა მიამაყოს. თამუნა გიორგაძე. I got rhythm, I got music, I got my man who ask for anything, boy. Oh, man, trouble, I don't mind him. You don't find him knocking at my door. I got rhythm, I got music, I got my man who can ask for anything, boy. I wanna be happy till I make you happy true. Life won't be worth living if we are both giving. Oh, I give some to you. I got rhythm, I got music, I got my man who could ask for anything more. Who could ask for anything more? ძალიან საყვარელი გერგე. რა მძიმე უძიმე სიმღერა, რას ამოარჩევს, სად ნახავს ამ სიმღერებს? გიორგაძე. მოვუსმინოთ ჟიურის კატეგორია გოგოების მენტორი თამთა ბოლოს იტყვის თავის აზრს და დავიწყოთ დათო. გთხოვთ. იმდენად საყვარელი იყავი, რომ შენ და შენი სიმღერაც ერთად არსებობდა. რა, ეგ დაჟე სკამზეც კი იჯდება. ასეა ეს არის. აი ამ წამს მთელი ტრაგიზმი თუ რაც არის ამ სკამზე ადგომა დაჯდომის გამავიწყე და მაგარია, იმიტომ რომ ცოტა დავისვენე რა, რო გისმენდი რა. ამისთვის მადლობა. დიდი მადლობა დათო. სტეფანე გისმენთ. მე მართლა მეგონა რომ კომპიუტერი მღეროდა. ხო და დიდი სიამოვნებით შენ კონცერტზე წამოვიდა და საათნახევარი მოგისმენდი, იმდენად არაჩვეულებრივი ლაღი, მშვიდი და გულში შემოდიხარ იმდენად კარგად. ძალიან მომეწონა მოკლედ. და ვუსმენთ კატეგორია გოგოების მენტორს თამთა. ძალიან რთულ ამოცანას გაართვი თავი და ძალიან ადვილად გაართვი ამ ამოცანას თავი, რაც მთავარია. და ბუნებრივად. გადაწყვეტილების დრო ხომ არ მოვიდა თამთა? მოსულიყოს ბატონო. აი, რასაც დაჯდება და შენ ისე თქვენი ოთხი სკამი. მოვიდა ესე იგი გადაწყვეტილების დრო, შენ უნდა გვიპასუხო. რა თქმა უნდა, რჩება. რჩება თუ მიდის? სად მიდის თამუნა, სად არ? ოხ, რა მჭირს ეხლა? ხო იცი, ერთი სკამია დარჩენილი და ესეც რო არის. ვაიმე, შენ ერთი გაქვს. შევავსო. მერე. მაგრამ მაინც შეივსება ეს სკამი თამუნათი. რჩება!